გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ სანამ ვიდეოები დაიდება და ნახვას დაიწყებთ, მინდა რომ ერთი წინასიტყვაობა გითხრათ. ჩემმა მეგობარმა უთხრა თავის მაგაცებს თხოვა უფრო სწორად ბათუმში ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი და საინტერესო კოლექციის მქონე ადამიანებს, რომ ნიკას უნდაო მანქანების გადაღება და თუ შეიძლებაო და მათაც კიო არ არის პრობლემაო, მივიპატიჟეს ბათუმში. ისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ მეგობარსაც და ამბიჯებსაც, რომ ამის შესაძლებლობა მოგცეს. გადავიღეთ ერთ-ერთი უიშვიათესი ავტომობილები. ამ ჩასვლაზე სულ 3 ავტომობილი გადავიღეთ. პატარა პრობლემა იყო იქ მოგპარეს ჩანთა. უფრო სწორად დაგრჩა ხის ძირში და რომ მიუბრუნდით 20 წუთში აღარ იყო. ესე რა. და ეს ეთყობა კიდეც გადაღებაზე ამ ვიდეოს რა, ხასიათი ძალიან გაფუჭებული ქონდა, მაგრამ არ აუშავს, მე გამოვასწორეთ ხასიათიც და შევბერეთ ჩვეულებრივად საკაიფოდ. ხო და გადავიღეთ მოკლედ 3 ავტომობილი, 3 უიშვიათესი მანქანა. მართლა გამორჩეული და ისეთი მანქანები, რომელიც გადაღების საშუალებას თუ მოგვეცემოდა ოდესმე საკითხავი იყო, იმიტომ რომ ეს ავტომობილები განა ის არის რომ ვერ იყიდი და ძვირია უაზროდ და რაღაცა, უბრალოდ თუ იშოვი რა. ძალიან გვიხარია ეს. დიდი მადლობა ამ ადამიანებს, ვინც ამის საშუალება მოგცეს. ასეთ ვილად დახვდნენ, ასე გვიმასპინძლეს. ანუ მართლა მადლობა რა, რომ ამდენ დრო დაგვითმეს. ხო და მოკლედ დაიდება ეს ვიდეოები შემდეგი კვირის განმავლობაში. ორი კვირის განმავლობაში, ერთი დღეს დაიდება ოთხ შაბათს, ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ ავტვირთო. მეორე შაბათს და მესამე იქით და შაბათს. ან პარასკევს ნახოთ როგორ იქნება. ეხლა რატომ ნახოთ? საქმე ის არის რომ ეს ვიდეოები გადავიღეთ მაქსიმალურად კარგი ხარისხით, ერთის შეგვიძლია გადაგვეღო და გამოვიდა ძალიან დიდი. მაგალითად Mercedes-ის ვიდეო, რომელიც ახლა უკვე იცით თქვენ, რა მანქანაა, მაგიტო ვამბობ, Mercedes 560 სეკია 91-ზლიანი პირველი. SEC, ანუ გამოვიდა 250 გიგაბაიტი, რაც ასტრონომიულად დიდია, ანუ ყველაზე ეს ანუ რო გამოდიოდა სიტყვაზე 30 გიგაბაიტი ვიდეო, ვიზახთით რომ ძალიან დიდია, თქო, ეს გამოვიდა 230 გიგაბაიტი. რაც ძალიან ბევრია და ახლა ვცდილობ ავტვირთო, დავა მონტაჟეთ ყველაფერი ვქენით, მაგრამ ახლა ავტვირთვაზეა პრობლემა, იმიტომ რომ 230 გიგაბაიტის ავტვირთვა ძალიან რთულია ჩვენი ინტერნეტის პირობებში, ანუ 100 მეგაბიტია მაქსიმუმ საქართველოში ხო ინტერნეტი და ამიტომ რთულია ცოტა. ერთი 6 ჯერ გაითიშა, უკვე ახლა მე 7-ს ვცდილობ ავტვირთვას, მაგრამ დაიდება რა საწავა. მოკლედ შემდეგი მანქანები რა იქნება, ამას ჯერ არ ვიტყვი. მიგანიშნებთ უბრალოდ რომ რეტრო ავტომობილებია, არის უიშვიათესი მოდელები. ძალიან ძალიან იშვიათი მოდელებია და ყველა ვიდეოში ჩავდეთ პატარა ისტერეგები, რომ გაჩვენოთ შემდეგი მანქანა რა იქნება. ამიტომ აი ზდაბა ისნო გადაახოთ ვიდეოებს და ბოლომდე უყურეთ. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი თუ მოგცანთ ვიდეოები. ჩვენ იცით, რომ არანაირი კომერციულ ხასიათს არ ატარებს ჩვენი ასე ვთქვათ პროექტი, ასევე რეკლამებს არ შეგტენით და ასეთ რაღაცეებს არ ვიზამთ. ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ იმას, არ გულისხმობ რომ ვისაც რეკლამა აქვს, ცუდია, უბრალოდ ჩვენ არ გავაკეთებთ ეგეთ რაღაცას თქო რა. უბრალოდ ძალიან რაღაც როგორ გითხრათ, გვიხარია და ფასდება. დაფასებულად ვზნობთ, როდესაც გამოწერების რაოდენობა იმატებს, ესე იგი ადამიანებს მოწოს. ოღონდ რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არ შეცვლილა და არ გვინდა რომ ყველამ გამოიწეროს ეს არხი რა, ვისაც ის რაღაცა კლავიატურის კაი ბიჭი მოგაზავე ტიპები, რომლებიც ინანძღებიან და იგინებიან კომენტარებში. ჩვენზე არა, ჩვენზე არ არის საუბარი რა, თუნდაც სხვას რო ლანძღავენ რაღაც, იცოდეთ რომ დაიბლოკებიან. დაიბლოკებით თუ იმ ხართ ეგეთი. თუნდაც შეგძლოთ არ გამოიწეროთ. და არც არაფერი არ დაწეროთ, ან საერთოდ ვიდეოსაც არ უყუროთ. არ არის პრობლემა. დანარჩენი ვის ვინც ადამიანურად მიმჯელოთ, ნებისმიერი ფიდბექი გამოუშვით, ნებისმიერი შენიშვნა გამოუშვით. ნებისმიერი კრიტიკა გამოუშვით, არ არის პრობლემა. ხუმრობითაც აკვებით. ანუ მართლა რა, ხუმრობით არ არის პრობლემა. თავარია, აგრესია არის და აგრესია მაგრამ გვახატია და უბრალოდ კიდი, ანუ პროსტა არ გავიჩერებთ რა აგრესიას არხზე. ხო, ეგ არის და ეგ. მადლობა დიდი მეგობრებო ყველას. დაგვაჩელენჯეთ. ჩვენ მაქსიმალურად შევასრულებთ ყველა ჩელენჯი შევასრულოთ. ეხლა ძალიან გადატვირთული პერიოდი ქონდა ამ გადაღებების გამო და კაროშიც ძალიან გადატვირთული პერიოდი მაქვს და ცოტა გამიჯანჯლდა ასე ვთქვათ ჩელენჯი, მაგრამ რასაც დაგკვირდით იმას გავაკეთებ აუცილებლად. დაგვაჩელენჯეთ, ჩვენ მაქსიმალურად შევასრულოთ ყველა ჩელენჯი შევასრულოთ და პლუს მომავალში გვექნება სიახლეები.
და ერთ-ერთი სიახლე არის, აქვე ვიტყვი, რომ შემდეგ ჩელენჯში, რომელიც არის ავტომობილი მანქანისა, ავტომობილი უბრალოდ ტრანსპორტისა და სკუტერის ძინააღმდეგ, ვიწვევ ერთ-ერთ ყველაზე როგორ გითხრათ, დიდი ხნის მაყურებელს, მე მგონია იმ დღეს ხუმრობით უთხარი და ჩემ არხზე, ანუ YouTube ნიკას ავტობლოგზე ჩემზე დიდხას მე მგონია ეგ ადამიანი არის. ვინც ეს ჩელენჯი მოიფიქრა, ასე ვთქვათ, და მთხოვა რომ იქნებ გადაიღო ამ ადამიანს, ჩვენ ნიკას ვიწვევ ვიდეოში მონაწილეობისთვის. მე მონაწილეობის მისაღებად. ესე უფრო სწორია გრამატიკულად. მოკლედ, ნიკა, თუ გაგისურდება, თუ გენდოვება, მოდი ერთად ნახოთ, რომელი უფრო სწრაფია ქალაქში. მანქანა, მოტოციკლი, ანუ მოპედი, თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. აბა, ისე ამონდათ მოკლედ ვიდეოთი, იმედია ხა დაიდება, იტვირთება და დარჩი ჩვენთან ერთად.